შედეგად ისევია ეს პარლამენტის შენობაც მისახეთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის არ არის ეს დასრულებული და უამრავი პრობლემა ჯერ კიდევ და სულ არ არის ბუნებრივი ეს მზად. მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პარლამენტი შეიძლება უფლებამოსილების ნობაც მოხდება და ძალიან სწრაფად ჩვენ დავიწყებთ ფუნქციონირებას და გვეყოლება რეალურად პარლამენტი ისეთი, როგორიც ალბათ არასოსარგულია. და იქნება ეს საუკეთესო პარლამენტი იმ ხრივ, რომ პირდაპირ იქნება ორიენტირებული ხალხის მოთხოვნა.